Parlamentul opoziției Eurocavșirii recomandăție bise să strule blat canon proiecte bise mușa basitcăp. Samușa o grupis chehvedra ahlamim dinare obs. Procesi ara santaurbos sectorit monetele obs. Saiași ambobendrom sa cotari hedvis sa constituțio sa samartotu anticorupțiul mimartule bastan dacăvșire bit nebismer politicul grups cauziare ben sa cotar hedvis magram miutite ben Europarlamentare bismuț o debaze ambobendrom tulile be bismisarebat. Opoziția sta cartuoț neba sa bolod mai ertad mouțev mușaoba paraleluri procesi care arăstorat miașniat. Rășia de gis mire băsurs opoziția stă rogurie șehodrepși munețile bis poziția Marta Kuraspedianii măgu coba izgurtuie băxla pirda pereterși parlamentii de. Ertii ramrat și guzliat salsahat cu atari si rom opoziția surs monetile oba migos, tormeti recomandații, șesrule bași tundaces, procesi os damuki de beli cartuli od nebiscan tunca, bună brivia am mimartule bascaus, skeptico sabitska am dinare, kidanrom, rașede ghișeile ba dadges, tu magalita de opoziția damuki de blad, salke imușaue, canon proiect ebzega am dinare, kidanrom, când vicit sa parlamentul mușau barasnișnaus, canonica. Anum proiectirom canonat ixces amistus bune brevia umravles obis mxarda cera saciroa. Asebe procesi arsebobs randenime sva ganshtoebat. Magalitad sasamartlos sakitqtan dakavshirebit rodesats imushaveben politikuri jgupebi an magalitad sakhalkho damtsvelis archevis tsestan dakavshirebit sakhalkho damtsvelis archevis tsesis kanon proiekti ver shedgeba. Es unda iqos politikuri gadatsqotileba. Politikuri gadatsqotileba aqs misaghebi kartul otsnebas asebe sakonstitutsio tsule Webtan dacă au șirebit, romelic, ești mosmenitaris. Miga bolicua, meore da mesa, mosmena, mosmenaris, absolut urat, politicul gadet scotileba, cartul iot, nebis, șesa bamisat, ai am procesis, aset cu atam, criticosebi, adamia nebi romelic, da muki de bladu uroben, ria da amboben, imasrom, procesi vermoitas, da muki de belitama și opoziții, ședeg za veric neba orientire, boligam din arechi de rom, consensusiaris, nișnolovani. Tumca opoziția, ria da ambops, imasrom, mat daiți. Procesi, procesi aris gamciruale, inkluziuri, mouzo de ben cartuli otsnebis tsarmomadgenebs, chaerton procesi da ertad miigon soret is canon proiectebi, romlebits uko shemdgom 12 rekomendatsiis shesrulebashi mnishnelovan faktors itamashebs. Opila are ერთი შემთხვევა, როცა ქართულ ოცნებას იძულებული გამხდარა მიიღო ისეთი კანონი, რომლის მიღებაც არ უნდოდა. Ხო? Მაგალითად, პირველი მოსმენით მათ კონსტიტუციას კენჭი უყარეს და ხმამისცეს. Არ უნდოდათ სრულად პროპორციულ დაბარბარიერიან სისტემაზე გადასვლა, მაგრამ მოუწიათ, ხო? ამიტომ ჩვენ უნდა ის მექანიზმები შევქმნათ, რომელიც მათ აიძულებს შეასრულოს 12-ვე პუნქტი, რომ კანდიდატის სტატუსი მივიღოთ. ნებისმიერი ჯგუფი, რომელიც შეიკრიბება დღეს ოპოზიციურ ფორმატში არავის ხელმძღვანელობს. Analobit ar შეიკრიბება ეს იქნება კოორდინირებული ჯგუფი რომელიც იმუშავებს იმაზე დამატებით რა გააკეთოს ოპოზიციამ ერთობლივად რა გააკეთოს იმისთვის რომ ჩვენ უფრო მეტად წავიწიოთ წინ იმ პროცესში რაც დღეს ყველაზე მეტად ჭირდება ჩვენს ქვეყანას ჩვენ ხედავთ თუ რას აკეთებს ხელისუფლება ფაქტიურად ყოველდღურად აფუჭებს პროცესს და აგრძელებს ის თავის მავნებლურ კამპანიას რომელიც დაწყებული აქვს ჩვენი ქვეყნის ევროპაში ინტეგრაციის გზაზე და ამიტომ რა თქმა უნდა ჩვენ კოორდინაციაში ვართ ყველა ოპოზიციურ პარტიასთან პროევროპულ ოპოზიციურ პარტიასთან რომელიც ნებისმიერი ინიციატივით გამოვა ჩვენ შევქმნით ევროპული სტანდარტების კანონმდებლობას შევქმნით კანონ პროექტებს რომლებსაც წარუდგენთ უშუალოდ მათ კომისიებსაც კომიტეტებს და სესიაზეც ჩვენ არ ვართ უმრავლესობაში და ცხადია ჩვენი ხმები არ არის გარანტი იმისა რომ ჩვენი მიერ დაწერილი კანონ პროექტი გახდება კანონი მაგრამ დაინახავს მოსახლეობა დაინახავენ ჩვენი სტრატეგიული პარტნიორები და წესით სახელმწიფოებრივი აზროვნება რო ქონდეს მართველ გუნდსაც ისინიც გაითვალისწინებდეთ რომელი დაწერილი კანონ პროექტიც უკეთესი იქნება მხარი უნდა დაუჭირონ იმ კანონ პროექტს პირველი ასე ვთქვათ საკითხი რაზეც ახლა მსჯელობენ სწორედ ოპოზიციის წარმომადგენლები ეხება საარჩევნო სისტემას პროცესში მათ მიიწვიეს მესამე სექტორის წარმომადგენლები და ასევე ექსპერტები მესამე სექტორიდან ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის თავმჯდომარე ესწრება სწორედ ოპოზიციასთან შეხვედრას ნიკა სიმონიშვილს ვკითხეთ ჩვენ რა შედეგის მომტანი შეიძლება იყოს მთელი ეს პროცესი და რაზე აქვს გათვლა ახლა ოპოზიციას ნიკა სიმონიშვილი პირდაპირ ამბობს რომ მნიშვნელოვანი და უფრო მეტიც აუცილებელი არის პროცესში ერთობლივი მუშაობა როგორც ქართული ოცნების ასევე ოპოზიციის ბუნებრივია მესამე სექტორი უნდა იყოს პროცესში აქტიურად ჩართული და ეს იქნება მხოლოდ შედეგზე ორიენტირებული.
ჩვენ კონსულტაციისთვის მზადო არც ნებისმიერ მხარესთან, ნებისმიერ პარტიასთან, აქედან გამომდინარე ისინი რაღაც პარალელურ პროცესებს დაარქმევენ ამას კონსულტაციას თუ ასე შემდეგ, მე არ ვიცი. მე პრინციპში პირდაპირ დავაფიქსირე პარასკევს გამართულ შეხვედრაზე კიდევაც, რომ აი ეს პარალელური პროცესები, ალტერნატიული პროცესები არ არის ხელსაყრელი თლიანად პროცესისთვის. ჩემი კრიტიკაც პირდაპირ დავაფიქსირე ამ საკითხთან დაკავშირებით, საჯაროდაც განაცხადე, შესაბამისად მთავარი აქ ის არის, რომ ერთი არ რომ ოპოზიცია შეიძლება აინტერესებდეს ჩვენ რას ფიქრობთ და ამას გავუზიარებთ და ეს პრინციპში სწორიც არის, თუმცა საბოლოო ჯამში პროცესები პარალელურად კი არ უნდა წარიმართოს, არამედ რაღაც ერთ გადაკვეთის წერტილამდე უნდა მივიდეს. Დღეს ასევე ოპოზიციის წარმომადგენლები იმსჯელებენ ანტიკორუფციულ სამსახურთან დაკავშირებით და ასევე ერთგვარად აქილევსის ქუსლი, რაც არის ქართული ოცნებისთვის, არის სასამართლო რეფორმა, რომელზეც დასავლელი პარტნიორები საკმაოდ კრიტიკულ განცხადებებს აკეთებენ. მნიშვნელოვანია ისიც, რომ პროცესში სწორედ სასამართლო რეფორმასთან დაკავშირებით აქტიურად იყოს ჩართული მესამე სექტორი, რომელიც უშუალოდ აი ამ პროფილზე მუშაობს.